გამარჯობათ. პირველად შევხვდი ჩემ დაბადების დღეს აბანოში. ხანდახან რაღაცა გამოსცადო. ძალიან გულით მინდოდა. ძალიან გულით მინდოდა რომ არ შევხედრილიყავი, მაგრამ სხვა გზა არ დამიტოვა აი ამ ტერიტორიამ. ამ კუხნამ. ყველაფერი დავალაგე ხალხნო, დავაწკრიალ, დავაფუშფუშე და რა მომივიდა. სულ ყველაფერი. მე თუ როგორ ფართაფუ ხან მაჩალკაში ავიხლართე, ხან საპონზე გამიცურდა ფეხი, ხან რა. არა მოვასწარი. მოვასწარი და მაგრამ მომივიდოდ. ვაიმე ვინც ეხა და მეტყვის რომ ვისაო თავზე მაინც პიჟამოებით მაცვია და ცივა. ეგეო რატომ მოხვედიო? შენ დაბადების დღეზეო. პირსაწმენდითო და ხალათითო. ეს ხალათი სულ მეცმეო, ვინც პირველად მიყურებ. სულ მაცვია იმიდან. სადღაც სექტემბრიდან მაისამდე. ხო და ხო არ დამიწყოთ რა, რატო გაცვია ეხა შენი დაბადების დღე, მაშინ მაინც მოდი ისე, სხვათა შორის ტიტველა დავიბადე. ვნახოთ ვინ მოგვილოცავს. Happy birthday to you. ვერ მოვასწარი. ვერ მოვასწარი ამოსვლა. ხუთი წუთი დამაგვიანდა. მე გვილოცა. აი მოგილოცა. გილოცა დიდი გულით გაიზარდე. ესა მემია. აა! რა არის გოგო კრიყის ქვა? ცოტა ეს დიდი მემია. მადლობა. აი მე ამ რაღა მომიტანა მოდით აბა აქ. რა არის საფრთხე რაღაც იმიდან რომ მოვდიოდი ცეკვიდან მაშინ შევ. ვაიმე ხალხო. ვაიმე საჩუქრების გახსნა ხალათით. რას დაეძებ ერთი რა? თქვენ რო გენახეთ მე რა სიტუაციაში ვიყავი. ესეც მოსულა. ავიკაპიწოთ. აი, მოდი ეს ვნახოთ. აი მე ღმერთო ოქროს ზოდია შვილო რამ სიმძიმეა. ვაიმე, ჩემი თოკი მოუჭრია. რა მძიმეა? რა უყო რა ჩადე შვილო? იცი რა მძიმეა? ნახევარი კილო თუ არ იყოს. თიხა. ყავისფერი თიხა. ეგ უფრო მსუბუქია. ეს არის თიხა, რომელიც 24 საათში შრება. კი, ზუსტად. ეხა ეს რა არის? აი მე ხალხ როგორ ფათაფუთით ვიბანავი, რომ 12 საათს აბანოში არ შევხვდე მეტი. ცოტა კიდე გაგვია. მაგრამ აი მე ხო ბლოკნოტების ისა მჭირს. აბა კი, ამ ეს ბლოკნოტი არ გავაფუჭო. რა ლამაზია, საიდან იხსნება? არაა გასახსნელი. მაქვს n რაოდენობის ბლოკნოტი. აი ფჩხილები რო არა გაქვს ღმერთო ჩემო. წინ გასული აქვს. იქ ხო გაქვს შავები და მაგდაო. თან ეხლა ამ ხსნარებით დღეს რაც ავქენი ეხლა. კახურად რო ამბობ ხოლმე, დედა მეტირა ფჩხილებზე. ვაიმე რა საყვარელი ისინი აქ უჯრები. ერთი ბეწოები პატარები. ქართულიც და მათემატიკაც. მე ძალიან საყვარლობა, მადლობა ბარბარე. უი, მაგნიტით ყოფილა. მადლობა. მოდი ჩაგეხუტო მეზარე, მაგრამ მეზარე მადლობა. ვერას გეცემ მაგარი დაღლილი ვარ. დედა აკენა, დედა აკენა. ე. გავარდა თემები. ხო. შენია. ნეტა რა არის? ე. აი ეს არის ველოსიპედს რო შეუფუთავენ ხოლმე, ხო იცი ესე რო დაახვევენ და ნეტარ რა არის ველოსიპედი როა ხოლმე ესე ლენტები. ნეტარ რა უნდა იყოს. დედა პასტა! ვაიმე პასტა, ღმერთო ჩემო. კალამი. კალამი უკაცრავად. ვაიმე რა ლამაზია. არ იცოდი. ნეტა ეს რა არის? რა წერია წაიკითხე. გილოცავ დაბადების დღეს დედა. იოანემ ერთხელ 8 მარტი მომილოცა. მე რამდენი ეკლა არა ბაღში იყავი? ბაღში იყო თუ არა ბაღში იყო მასწავლებელმა მისცა დაბეჭდილი ფურცლები უნდა გაეფერადებინათ გადასაშლელი და შიგ ჩაეხატა თან მისალოცი რაღაც. მომიტანა გაფერადებულია ეს რვიანი და გადავშალე დიდი სამბით. ხო, სკოლაში იყო, იმიტომ რომ წერა იცოდა უკვე. და გადავშალე ხარ მოსალოცს ველოდები, გადავშალე და წერია. რაც გინდა ის დახატე. ანუ და ეს რა. ეხლაც მიზარია. კუთხეში ეწერა რაც გინდა ის დახატეო, თან არ იყო რა ისა რა ქვია. ოი მე რა. შუაგული არ იყო. ვაიმე ბლოკნოტი. ეს საიდანღაცადან უნდა იხსნებოდეს. ეხა მე უნდა ოთახში რო ვიყიდი იმას საძინებელს, იქ უნდა გავაკეთო ბლოკნოტების კოლექცია. აი პასტა გოგო აქ უნდა ჩაგდო. მწვანე ფერი რო გიყვარს, მე იმიტომ ვარჩიე. აჰა. ვაიმე ქართულის რვეულია. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, მოდი შენც რა მადლობა. გითხრა მე ძალიან დაღლილი ვარ. აი, ესეც ვეღარ ავშენი. აი, მადლობთ ბავშვებო, მე ეხა წავალ და მაგრა დავიძინებ გეხვეწებით რა. აჰა. ამ ბლოკნოტს. რაღაც რატო არ ზეპარე? აჰა, არა, ესენი მერე გეხვეწები დაბლა არ დაყაროთ ოღონდ. ხვალ კი მივხედავ ამ ტერიტორიას, მაგრამ მაინც. ეს ხო არ საიდან არ არის გახსნილი ბარბარე. რო არ გაშირეს. ეხა მითხარით ვინ სად იყიდა. ანუ მე მინდოდა ბაზრობაზე წასულიყავ და რამე კარგი, უფრო კარგი მომეყინა. და სად იყიდე ეს? არა, საჭირო სხვა. ლელასა? არა. ლე თვითონ მოხარ. ლელასთან იყო არა? რატო უნდა გითხრას რომ თქვენ სად ვიყიდე? აი. არ გამომიწია. ნინო შენ სად იყიდე ბე? თემდან არ ჰა? ნამდვილად ლელასთან არ ვიყიდე. უნივერმაგში? არ მან. აბა სკოლასთან? სკოლაში? რა სკოლაში? მე რამე დამანებეთ თავი. აქ დავტოვებ, არა, იქ დავდებ. და წავედი ახლა. დავიძინებ. შენც წადი. შენც წადი და შენ. ვაიმე, ძილის დროა ხვალე სკოლა ღმერთო ჩემო. აბა, ჰაბარდა, წავედით. ეს ვის სატენია აქ? ჩემი. მეორე. აა. ჩემი არ გადამეწეს კაცს ტელეფონი. წავედი. აბა, ჰე, მადლობა ბავშვებო. დაწექით, დაიძინეთ. არა. აი. ხოტო რა, ხოტო რა. წავედით. სანამ დავწვიმით, გეტყვით დახურეს რა. აუ, აქ ჩემი კრები აქ არის. სანამ ამ პროცედურას ჩავიტარებ. აუ, ჩაქრე და აი საანთე მეორე რა. უფრო ძლიერი რო არის. ერთიც? всё, აი ეს. ესე იგი. აჰა, და ეს ყველაფერი არ არის. ქონდეს მაინც. რა არის? ნუ რაღაც. მოდი აქ. და წეღან რატო არ გამეცი? მოდი აქ. მე მეგონა მორჩი გადაღებას. აა, მე ძალიან გინდოდა რომ გადაღებაში. რატო? აუ, დავაი რა. 12 ფერი. გუაში. რა ლამაზია. ეს რა ლამაზი ყავისფერია და ესეც რა ლამაზი ფერია. შენ სად? მოდი რა. მოდი გაკოცებ. გეხვეწე. არა. ესეც იქ დადე, მოდი. მოდი ეს წაიღე იქ დადე, მოდი. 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 გიტყდება? ვერ მოვათრიე. აი მოდი, ჰა. აი რა ვიტყვი? გადაემარა. და რატო წეღან არ მომეცი? რატო არ გინდოდა რომ? უკან წავიღო? არა, იქ დადე და ხვალე იმას ვიზავ. მადლობა დიდით გამოვიყენებ. თან ის შავი ფერი აღარ მქონდა. აუ რა. აუ დღეს ეგე დაწექი რა და ხვალე ქენი მაგის თავი არა მაქვს. დაანებე თავი. მოკლედ. ვერ მოვასწარი ყველაფერი. ქათამი ცოცხალია, მინდა გითხრათ წეღანდელ ვიდეოს ვინც უყურეთ. იმიტომ რომ დამიბრენლდა. ქათამის დაკვლა, აკეთება და ა! მაზრის წასვლისთვის ხელი. და ისა. ბადრიჯინის შენელება ვერ მოვასწარი, ყველაფერი დანარჩენი მოვრჩი. აი მე ყველაზე ძალიან მეზარებოდა გაზის გაწმენდა და გაზის ტერიტორიის და ნუ იატაკის მოწმენდაც რა, იმიტომ რომ ყველაფერი ზეთში იყო და ლაპლაპებდა. და ჩემ თავს ვეუბნეოდი, რომ არა უშავ რა, არა უშავ რა, აი პიკზე ვიყავი უკვე ვიკუნტებოდი, რომ სადმე დამჯდარიყავი რა, ძალიან ამეტანი ვქენი დღეს. სამსახურის მერე ეს არ უნდა მექნა. არა, არა უშავ რა, ეხლა დავწვები, კარგ გამოვიძინებ და დილით რომ ამათ სკოლაში გავუშვებ, მერე დავამთავრებ ყველაფრის გაკეთებას. დედა, კანი მაქვს გამომშრალი კი არა, რაღაცა უბედურობა. ეხლა ისა კიდე. ხო, ვიდეოს ბოლოში დაგიდებთ იმ ვიდეოს, რაც გადავიღეთ ნინო დამეხმარა გადაღებაში. რო დავამთავრეთ, ისა რა ქვია. მე რო დავამთავრე დალაგება. მაზიანი მაქვს, ვიცი ხო? არ გაიშალო რა და ხვალ გვიზამ. ხო და თან მე ხო არ მოვიჩქარო, არა ვმუშაობ ხვალე. ხვალე რა კი არა დღეს. პიჟამოები აიღე და ისაქე. ხო და წუხელ მაგრად შემცივდა, შეგვცივდა. აი მე აი ერთი წამი, აი ეგ მოდის ხმა და იმიტომ ძალიან ყურში მოგხვდებათ. ხო და იმ ვიდეოს დაგიდებთ ბოლოში ხა მაგეებზე მოდის შეტყობინება რა და მოკლედ წუხელი შეგვცივდა რა, მიუხედავად იმისა, რომ ადიელად გვეფარა, შეგვცივდა ყველას. ხო და გადავწყვიტე, რომ საბანი ის მექნა და საბნები ხო ყველაფერი გარეთ მაქვს და აი ძლივს გამოვიღე პლოშადკის ქვეშ ხო დალაგებული მაქვს ის რემონტის გამო, აი ძლივს გამოვათრიო ოთხი საბანი. მერე ჩემ თავს ვუთხარ, აი რას ქალო, გადააკარი რა რაშიც. რაც აფარია იმაში ჩასვი საბანი. რატომ მომინდა იმ ყველაფრის მერე ძლივს რომ მოველი კუხნიდან თეთრეული გამომეცვალა. ერთი, ორი და გარეთ კიდე ორი ბიჭების. რატომ მინდოდა? რატომ მინდოდა? აუ, ნინო, გეხოცები, გარეთ გადი, გარდირობში. გამოაღე იქითა მხარე და ესეთი პირსაწმენდები დეო. და თეთრი უნდა იდოს, აი მოჭმიჭული ნაჭრისა არის რაღაც ფოჩებია აქ, ხო? აჰა, ეს გაიტანე. ეს დაკიდე იქ. სველი ამით ვერ ის დაკიდე და გეხვეწები ის მომიტანე რა. გაშრობის თავი არა მაქვს. ამიტომ შეიძლება ხვალე ვიდეო გიჟივით ჩავწერო, გიჟით მებით. იმიტომ რომ ეხლა უნდა მართლა დავწვე. უღრმესი მადლობა, ჯერ ვიცი რომ ბევრი მწერთ. აი უზომოდ დიდი მადლობა, წინა ვიდეოებზეც მოვიდა 12 საათამდე, 12 საათი სანამ გახდებოდა, მანამდე მოვიდა მიმოლოცვები და უღრმესი მადლობა ხალხნო, აი მთელი გულდასულით გეუბნები და რაც ჩემთვის ეს სიტყვები და ეს სითბო და ეს სიყვარული ღმერთმა, აი რაც ჩემთვის მე ჩემსკენ გამოუშვით უფალმა ასმაგად ბედნიერებით და სიხარულით გადაგიხადოთ. მადლობა დიდი ყველაფრისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მაგარი დაღლილი ვარ, მაგარი არა, თითქმის განადგურებული დაღლილი ვარ. დღევანდელი დღე ძალიან მიხარია და აი სულ რო ხოხვით დავდიოდე, დღეს ჩემი დღეა და რავი, ალბათ 97 წელსა რო გავხდები და მართლა რო ვეღარ ვივლი, მაინც გამიხარდება ჩემი დღევანდელი დღე. დაგემშვიდობებით ეხა მომავალ ვიდეომდე. მამა პაპული ტირსაწმენდი. დაგემშვიდობებით. მადლობა ყველაფრისთვის. ბავშვების საჩუქარს საერთოდ არ ველოდებოდი. მაგიტო მინდოდა რომ აქ მოსულიყავი და აქ შევხვედროდი ჩემ დაბადების დღეს და არა აბანოში, მაგრამ არა უშუალოდ, მაინც ხო ნუ რამდენიმე წუთი დავაგვიანე რა, 5 წუთი. ერთი კიდე რაღაც გაჩუქე მაცივარში და როგორ დამტნარიყო შოკოლადი. აა დავინახე იქ კარებში, მაცივრის კარებში ჩავდე. ჩემია ეგა? ხელი არ დაატოთ, ხვალ ყავაზე შევჭამოთ. ხვალ ყავა მოვადუღოთ დილით და დავლიოთ და შევჭამოთ. კაი, კაი. წაველი ეხლა ხალხო, მართლა ყველაფრისთვის დიდი დიდი მადლობა რა. გაიხარეთ. Wiener dog, how did you get so long? Wiener dog, come listen to my song. Wiener dog, it's you that I adore. How I love you, wiener dog, riding on your skateboard.